ვემზადების სცენაზე გასასვლელად და ნერვიულობა ალბათ აი მართლა პიკს აღწევს. დღეს ჩემს თავს საკომპანირებს გავწევ მე თვითონ. Да, ვფიქრობ, რომ ძალიან დამეხმარება ეს ყველაფერი, რომ უფრო სწორად წავიყვანო ჩემი ემოცია და სწორად მართო სიმღერა. ისეთი ჟიური გაფასებს, აი ორ მაგად და სამ მაგად ნერვიულობ და გონია, რომ ყველაფერი უნდა დამავიწყდეს. მე ვარ მაგდა ივანიშვილი, 22 წლის საგარეჯოდან. ბავშვობიდან მღერი, იმიტომ რომ ჩემს ოჯახში ყველა მღერის საერთოდ. ბებიებს ჰქონდათ დუეტი საგარეჯოში. შემდეგ უკვე დედა ჩემი საგარეჯო ანსამბლში მღერის. პირველად შევატყე, რომ მუსიკალური სმენა ალბათ ექნებოდა. სამი თვის იყო, იავნანა უმღერე და ტირილი დაიწყო. ვიფიქრე რაღაცას დაემთხვა თქო. მე რამოდენიმე წუთში კიდე რომ გავაგრძელე სიმღერის კიდე ტირილი დაიწყო. რაღაც მივხვდი, რომ ეს ბავშვი ამ ემოციურ სიმღერებს რაღაც ემოციურად აღიქვავდა და მე აღარ უნდა უღეროდი ხოლმე იავნანა, რაღაც უფრო მხიარულებს. მე ბავშვობაში ძალიან მინდოდა რომ გამოსულიყო პიანისტი. მე შემეცვალა ყველაფერი. ხო და ძალიან მომინდა სცენაზე დამდგარიყავი და მემღერა და არა დამეკრა. და ბოლოს ვიპოვე ჩემი თავი ჩემს ბენდში, პიტერ ჯეიში. სადაც საავტორო მუსიკას ვაკეთებ და ვცდილობ რომ ქავერები საერთოდ ამოვაგდოთ ჩვენი რეპერტუარიდან. ძალიან მაგარია საავტორო სიმღერებზე მუშაობა, ეს არის ყველაზე მაგარი პროცესი აი ამ სფეროსი და ამ საქმიანობის. და უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც დაიწყო პანდემია, ლაივი თუ ყველა კონცერტი თუ სამსახური, აი ყველაფერი უცებ ერთ დღეს გაქრა. ძალიან დამაკლდა ის ყველაფერი, რაც პანდემიამდე მქონდა, ანუ მაყურებელი. ვოისი არის შემთხვევის ემოცია, ის დაგროვილი ემოცია, რაც აი ერთი წლის განმავლობაში არ გამიცია. მოვემზადოთ, შემდეგი კონკურსანტი მოემართება სენისკენ. უკან დასახელებზე აღარ მაქვს და ჩემი მთავარი მისია არის ის, რომ უბრალოდ ძალიან კარგად ვიმღერო. ზუსტად ვიცი, რომ ნებისმიერი მწვრთნელი დაინახავს იმას, რაც მე მინდა, რომ დაინახონ ჩემში. ეს არ არის პაატა. I've learned to lose, you can't afford to. And all my shame and stuff you've lived in. Nothing ever stops you. კვდრო დაჭირა. დიდი ხანია დრო ჩემი აზრით. მაიო. This loves დავდე პრო პატა არ უკრავს. I can lie say I like it like that. I can like that. მაინტერესებს. I can lie say I like it like that. ბავი გე. is better sweet yes in one sweep we'll say our goodbye I like it like say I like it like they like it like they ნიასთან უნდა და ნიაზე არ ტრიალდება გადავირიე ვაი მე გამარჯობა. რა კარგი ხარ? რა ქვია, საიდან ხარ? მაგდა ივანიშვილი, 22 წლის. საგარეჯოდან.
ვაუ, ეგ კარგია. მაგდა, რა კარგია რომ თავად უკრავდი და თან კარგი. ძალიან ნერვიულებ. თანაც ნერვიულად. მე რო არ მომწრიალდი, არიფიქრო რომ არ მომეწონა. მაგარი იყო ნახდა. აბა რატომ არ მომწრიალდი? დღეს ნიაზის ჩაფიქრებული აქ რო არ ტრიალებს. არა, ნახდათ მაგარი იყო ყველაფერი მთლიანად. აი ნახდათ ერთი წამით არ იმაი ამის თავს კი არ ვიმართლებ, მაგრამ მართლა გაიგე. ძალიან დიდი მადლობა. ნიას, პირადად შენ ძალიან მაგარი კონკურსანტი დაკარგე შენს გუნდში. ნამდვილად. აი რაღაც მუსიკოსი იყო სცენაზე და აი აბსოლუტურად კონკურსს გარეთ იყო ეს ყველაფერი, ეს იყო ერთი კარგი მუსიკალური საღამო. კი, ნამდვილად და აი მე ვიტყვი რატომ მოვტრიალდი, ხო შეიძლება. მე მიმაჩნია აი რო ამბობენ ბოლო დროს არ იწერება სიმღერებიო, მე მგონია რომ ეს სიმღერა ისეთი არის რომელიც დარჩება, ხო, რომელიც ბილი აილიშის ძმამ დაწერა. ხო და რაც შეგეხება შენ, რა ვიცი, იმდენი ნიუანსი იყო ამ ერთ პატარა პერფორმანსში, სხვათაშორის ზურგით რო ვიჯექი იმდენად კარგად ვიცნობ ბენდს, რომ ეგრევე მივხვდი, რომ სხვა უკრავს. სხვა უკრავს. მეგონა რომ შენით უკრავდი და დანარჩენი აი სფერები რაც შენ გამოუშვი, უბრალოდ შაბეჭილებამ შეება რომ პროფესიონალურად მღეროდი ძალიან, თითქოს დიდი გამოცდილება გაქვს. კი, კი, ანუ ბენდი მყავს ჩემი, საავტორო სიმღერებს წერ, ძირითადად კავერებს ნელ-ნელა უკან-უკან წერ. აი, კაი. და ჩემი გამოსვლის მიზეზიც ის იყო, რომ ანუ იმდენად დატვირთული ცხოვრება მქონდა და იმდენად სუ ბენდში და სუ კონცერტებში, რაღაც პანდემიის გამო უცებ აი ვაფშე ეს დაუჯექი სახლშინა. ყველაფერი გაჩერდა. მაგიტა მინდა რომ ცოტა ის საავტორო სიმღერებს წერ. ეს ეგი ეგ ძალიან მეც ძალიან მაინტერესებს და ეგ მეც მაინტერესებს ძალიან. დიახ, დიახ, ეხლა ატყდება. ჩემთან წამოდი, არა ჩემთან წამოდი. ჩვენ ყველას გვაქვს რესურსი იმისი, რომ საინტერესო ყოფნა შემოგთავაზოთ ჩვენ გუნდში და ეხლა შენ უნდა გადაწყვიტე, იმიტომ რომ შენთან მუშაობა სასიამოვნო იქნება ჩვენთვის. ასევე არა მარტო სასიამოვნო, არამედ იოლიც ამ სიტყვის ყველაზე კარგი გაგებით. და რთულიც ამ სიტყვის ასევე ყველაზე კარგი გაგებით. რთული, იმიტომ რომ პასუხისგებლობა გვექნება და იოლი, იმიტომ რომ სასიამოვნო იქნება და რთული კიდე, იმიტომ რომ ჩამოყალიბებულია. კი, და რა თქმა უნდა, თუ რაღაცის მიმართულების რაღაც ახალი ველის წარმოჩენა მოგვინდა, ეს გამოწვევა იქნება ჩვენთვის. ძალიან გამეხარდება და ძალიან გამაბედნიერებ თუ მე ამოჩევ, იმიტომ რომ მე სანუ 11 წლის ვიყავი, რომ დავიწყე სიმღერების წერა და ძალიან ძალიან ბევრი ემოცია გაქვს ერთად, რა რომ გისმედი იმდენად პროფესიონალურად ღეროდი ყველაფერს, რამ ფაილსეტებს ყველა მხარეს კარგად დაცურავ. და ბენდის არ მოგვაწევს თქვენი? ეხლა თბილისში ბათუმელები იყვნენ, გადმოვიდნენ და მერე დავემატე მე უკვე. ო, ძალიან ინტერესი. რა ქვიათ? პიტერ ჯეი. აა, პიტერ ჯეი ვიცი. ძალიან კაია, ძალიან. მადლობა. მე ძალიან გამიხარდა მართლა შენი. მეც. მართ მეც. როგორც მიხარია რომ აქხარ და მართლა იქ უცბელად ვიტყვი რომ აი ძალიან მიყვარს 4-ვე, 4-ვე ჩემთან ზოგი 4-ვე. ეხა ახო ჩვენ 4-ში მაგალითად მე ვეღარ ვაჭე. დააჭირა, შეიძლება ჩავთვლა. იცი რა არის ჩვენ და ხო? 4-ნი ვართ, ვინც მუსიკასაც წერს. კი, რა თქმა უნდა. მე ვერ მღერი. მაგრამ სამაგიეროდ მუშაობის გამოცდილება დიდი მაქვს მომღერლებს, ხო? ძალიან მიყვარს ეს ეტაპი, უკვე შემდეგ უკვე ჩვენი მწვრთნელები რო ეხვეწებიან მონაწილეს, შემდეგ წამოდი, აი მე კარგად ვიცი. მე უფრო კარგად გამეცადინებ. არა, მე უფრო კარგად გამეცადინებ. მაგრამ ამიტომ რა ვიცი, ჩემი აზრით დიდეს პატეს ხცემ თქვა. ეს დაეჭირა და მე მგონი აღარ უნდა ფიქრი. ამდენი ის. აი მაგის უფლებას აღარ მოგცა. არა, პირველმა მე დავაჭირე, მე მგონი. არა, მე და აშე, მე მგონი. არა, მე დავაჭირე. არა, მე მგონი მე დავაჭირე. გადაახვიეთ, ნახეთ ვიდეო. აბა, ნახოთ, ნახოთ. აბა, მაიკამ ზათარ. სტეფანე. აჰა. ვაშა. მადლობა ძალიან. მადლობა. არა, მე იმედია ეს არ დამთავრდება. ეს პროექტებს დავაკეთებ. მომილოცეთ, მომილოცეთ. დიდი მადლობა. ძალიან მაგარი გეკავს გუნდში. მადლობა.
მაგდა შემთხვევაში ძალიან გამიქარდა რო ამიქცია, იმიტომ რომ ჯერთი ძალიან მაგარი გოგოა, მეორე იმიტომ რომ სამი მწვრთნელი შემოუტრიალდით, ნიაზის ზეცარ ტრიალებს, ფაქტობრივად ის ყველას ვისაც ტრიალი შეგვიძლია გვინდოდა, ყველას გვინდოდა, მაგრამ მე ამიქცია და მადლობა ამისთვის და ძალიან მიხარია რომ შემთხვევა. მე ვარ სტეფანეს გუნჩი.